ერთ ზემეტია ბათუმში კომუნალური გადასახადების გაერთიანებ ულიქვითრები შემოიღეს. გაჩენილ შეკითხებზე პასუხის დასაცემად ბათუმის საკრებულოსთან არსებულმა სამოქალაქო მრჩეველთა კომიტეტმა საბინაო ამხანაგობების ხელმძღვანელებთან შეხვედრა გამართა. მოსახლეობის კითხვებს ქალაქის ვიცე-მერი ჯემალ ანანიძე და საფინანსო სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილე ტიტე არეშიძე პასუხობდნენ. საკრებულოს გადაწყვეტილებით გაერთიანებულ ქვითარში დასუფთავების გადასახადი არ შევა ბათუმის იმ ტერიტორიაზე მცხოვრებთათვის, რომელსაც ქალაქის დასუფთავების სამსახური არ ემსახურება. პირველად თითქოს შევშინდით, რომ დავინახე, მაგრამ ახლა სადღაც თუ ერთმანეთზე არ არის ესენი დამოკიდებული, დაუშვათ თუ არ გადავიხადე ნაგავი და ამით დენს პრობლემა არ შემექნება და იგი ეტაპობრივად კი გადავიხდით. მოსახლეობისათვის უფრო კომფორტული რო ყოფილიყო იგივე გადასახადი, ახლა უკვე სადაც ენერგო პროსპიტრის დავალიანების დაფარვა არის შესაძლებელი, სანდაცუთების, რაც ყისა და კანალიზაციის მომსახურების გადახდას შესაძლებელი არის.